შობს გარდა ჯამა რომ მუშაობ, ცოტა იქ. მაგალითად ეს ის თუ მაგიზია ხო? პაციენტებს. არა, ზოგიერთ ჩემთვის კითხვა გასხვავდება ეს ინფორმაციების წინაპარია. ეს შეინფორმაციის წინაპარი. თურმანიძე, იქნა გარმოჩიტე. აი ამაზე იქნება დაძახება. ცოტაც მეფეო, ცოტაც. არა, ნახე, ჯიჯგნაზე. არა, სხვა რაღაც გეუნი. აი აქ არის. ეს ხომ დადგა? ხო, ისა რა ქვია. ცოტაც მეფეო, ცოტაც. ხო, ცოტაც მეფეო, ცოტაც მეფეო. ხო, რით ვერ მორჩი კაცო, ხო, რით ვერ მორჩი ამ. ეს პირველს ამბობ? ჰა? გამოცხადებამდე? ხო, გამოცხადებამდე. ხო, თურმე რით ვერ მორჩი ჩემი. რით ვერ მორჩი ჩემი ძვალხორცის ჯიჯგნას. ცოტაც მეფეო, ცოტაც. ხო, აი მეც ეხლა ბოთლის გადმოგდების პუნქტი უნდა იყოს. აი აქ უნდა ჩავსვათ ზუსტად რა. რა, მაგრამ ნუ მიცე რა თუ შენ გიასა. ანუ რას გეუნები? აა პირველი, აბა დავა, მეცე გავზომ. თქვი პირველი. მოვედი დავზი. მოვედი დავზი. ხო, აჰა, ხო, მოვიდე რა. აო, რით ვერ მორჩი თურმე. ოხ, თურმანიძე, რით ვეღარ მორჩი ჩემი ძვალხორცის ჯიჯგნა. აი ეს იყოს იმას დაძახებაზე მომეცი ბოთლი მთელი ტექსტი. ოხ, თურმანიძე, რით ვეღარ მორჩი ჩემი ძვალხორცის ჯიჯგნას. ცოტაც მეფეო, ცოტაც სხვა. არ ვეუბნები. ხო, ცოტაც მეფეო. ცოტაც მეფეო, ცოტაც. სხვათა შორის. სხვათა შორის ეს ის თურმანიძის ეს ის თურმანიძეების წინაპარია დღესდღეობით მაგათ მალამურები შვილი მომიჩინეს ცოტა. ხო. და ისევ გააგრძელე, ცოტაც მეფეო, ცოტა. ცოტაც მეფეო, ცოტაც. ხო, ისა ვარ. მოლაპარაკებას ითხოვს კეისარი მეფეო. რეგვენია ეგ შენი ბასილი კეისარი. ხო, ანა ქართული მიწიდან არ გადავრიყავ. არ არც მიცემოს. ასე და წერილი მისწერე. რაო? ჩემი სახელით ორი დღე მოსაფიქრებლად ითხოვე. როგორ მოახდინოს ორი დღეში პირიქემ დამისხა წანართ? არა, მაცა, ეს თავსვათ, ხო, ეს მაიცა, და ეს ესე. აქ ერთი განზრება უნდა. რომ გვეყმოახტიოს პირიქემ დამისხა წანართ? წადი რა გააჩერე. ორი დღეში თუ არა, ოთხ დღეში ხო მაინც მოახდინებ. მეფეო და ეს და მეორე იქნება. ანუ ეს ერთი არ არის, ანუ პრეტექსტი. აი ამას აქ აღარ გაჩერდე რა. გადავიდე. ისავ რა ქვია იმას. ორ დღეში ვერ მოახწევ. ორ დღეში მოახწევ. მე გადმოვიდე მაშინ? ხო და მე ისე ორში თუ არა ოთხში ხო მოახწევე. ხო, ავძლევთ როგორ. და შენ დაბრუნდი უკან რა. შენ დაბრუნდი უკან ადგილას რა. სად არის კაცო ეს აქ? ხო, ხო, ეგეთ მონჩია რა, ხო. დავაი, ნუ დარჩე საკმაოში. მე მოვალ. ცენტრალური წარმაიმა. სხვათა შორის ბასილის აუხდენელი კაცი. ესე ვერ დავინახავ ერაფერს. მეფეო, არა, ჯაბა, დადგი და მეფეო. მეფეო. მეფეო? შიში ვიტარცავ ხორცო. არა, მეც დავა, წავიდე და პირველ. თურმანიძე, ის ვეღარ მორჩი ჩემი ძვალხორცის ჯიჯგნას. უცბად წავიდე აქედან. ცოტაც მეფეო, ცოტაც. უცბად. სხვათა შორის ეს ის თურმანიძეების წინაპარია. რომლის მალამუქრე ბავშვი ხელი დაკარ რას გეუბნები ხელი დაკცეს რა კარგი მე ხო სვავდი ეს გამოვედი თქვი რეგვენია ეგ შენი ბასილი კეისარი. მაგრამ სკოლა გადავიყავ ქართლის მიწებიდან ზარი არც მიცემოს. ჩემი სახელით 100 და წერილი მისწერე, ორი დღე ითხოვე მოსაფიქრებლად. ორ დღეში რომ ვერ მოახტიო პირიქემ და მისმა წანართ მთიულებმა? მეფეო ორ დღეში თუ არა ოთხში მოახტევ. გავძლებ როგორ. თურმანიძე. მეფეო. წადი ახლა ქორეს პისკოპოსი პირიქე. უჭუო ვერ ვიტყვი. მოდოს მეფეო. მეფეო. აბა როგორ გინდა მეფეო? და მე არა არა ჯერ მე კიდე მეორე აქვს რა. არა მეორე მაქვს კიდე. კერა და კერა. სადღაც ბოლოში მივაწყვიტა. აი ეს შეიძლება ნახე როგორ გავაკეთე ხო წავე ხო ვისა ხო მეფეო ვარდან სვანთა ერისთავი გადმოსულა იმიდანო რა ქვია იმას. წუხელ ისე. წუხელ ისე და არა იქით წავი რა. ხო იქით თურმანიძე. ხო ისა რა ქვია იმას. მაგანი? რა იქით ხო წავიდა ხო. ხო სვანები თუ ჩამოვიდნენ გაჩაჯაბან. ჩავიდე? ჩადი ხო. ის კარგად იქნებაო. აფხაზ მოისართა ფეხდიონი ჩამოიყვანა ერისთავმა ჭაჭაო ტაბოიძე. ხო, კაცები ჩააყენა, კაცს არ უშვებენ ცოცხალს მე ისე. რაო? ეგ კარგიაო. მე რა არის თემა? ეგ კარგიაო. ეგ კულისაში ქართულ სვანურად. ხო, სად არის ჩვენი პატრონი მიშგულადაღიჩი ბარჯას რაღაცა? სადა იქ იყოს ტექსტი და დავწერთ, რომ გამარჯობა გაგიმარჯობ, მაცელე მეფესთან მივდივარ კაცო და ჩემი. ხო, მეფესთან მივდივარ. კაი გინაო, გაიხარე. ფეხსაცმელების მაქვს? მიშგულადა. ფეხსაცმელების მანდ არის? აბა ნახე უცბად. ეს წასვლა არ მომეწიროს. მისი ხარებს შემომივლება. დავაიებ და სანამ ქართული მიწებიდან სულად არ გავდენი, ზავი არც მიხსენოს. 100-დან წერილი მისწერე ჩემი სახელით. ორი დღე ითხოვე მოსაფიქრებლად. ხო, ორ დღეში რომ ვერ ჩამოაქციო პირიკემ და მისმა წანართმთივლებმა. ორ დღეში თუ მეფეო! ორ დღეში თუ არა, ოთხში ჩამოაქცევ. ავზრეთ როგორ მეზრია? იმანიძე. გაიძირა კვირიკე, გაიძირა. ხო, ახლა ქორეპისკოპოსი კვირიკე ისა უჭკუაო ცოდვას ვერ ვიტყვი, მაგრამ იცის რომ არ მოვიდეს სხვა მასაც მიუკაკუნებს ბასილიკე ის არის. მეფეო, ვარგანს სვანთა ერისთავი გადმოსულა წუხე ლიქზე. მეფეო, ვარდანი? სვანები თუ მოვლენ გავძლებთ კი არა, შეიძლება კონსტანტინოპოლიც ავიღოთ. აფხაზ მოისართა მხედრიონი ჩამოიყვანა ერისთავმა ჭაჭა ოტაბოძემ. ვიწროებში ჩააყენეს ისე კაცს არ უშვებენ ცოცხალს. თუ გამისჭირდა საქმე, ოფსები უნდა გადმოუშვათ კარიერიდან. ხო, მათ შემოშვებას სახინდა თუ ამეფეო. ხო და ამიტომაც ვეყრები მარიამ დედოფალს. მარიამის მოიცა, მოიცა. ვარდანს ვარდანს სვანთა ერისთავი მეფე ბატონო. სად არის ჩვენი პატრონი? მიშგულადას მეფეო. ეს არის რაღაცა. მიშგულადას ჩვენო პატრონი. სვანეთში ქუდოსანი აღარ დარჩა. ყველა შენს ბრძანებას ელოდება. აი ზანჯამა რო რაღაცა. აქ ვერ დავაბანაკი, ანგლისთან ხო. ანუ სვანებს უნდა შეუძლო. ჯერჯერობით მაინც ხო? გაუკეთე წაბილის და ის რო შემოვარდება და თუ ცოტა ვიცი როგორ შეიძლება უნდა დავხვდე რა. აქედკენ ამოხვიდე. რო ეს რო შემოვარდება ჯაპანამ შიშისგან ახტეს იმაზე რა ყველას. სკამზე რა. ცხენიდან ჩამოხტა შემოიყვანა და გამარჯობა მეფეო. ხო, რო შევი იმისგან წამოხტე რა, მიხვდი? აი ესე დავარდა რაღაც. მიმიშინე. ხო, მიმიშინა, მიმიშინა. აი და ისინი და იგივე სიმართლეზე რა თავი. ხო. აი მე დედა. აქ თავი ხო გაქვს? დაიმალა პონტია რა. გული უხელავს. დავით. კი. აი და ესე იგი. აუ თავისი კანონები აქვს მე. ვარდანს სვანთა ერისთავი მეფეო ბატონო. სად არის ჩვენი პატრონი? მიშგულადას. არა, აი ნახე რა. ეს ხმა ორი რო არ ხდება ხო? თქვენი თამაშობთ ცოტა რომ მტერი შემოგვესიას პონტია რა, ხო? ახდება ხო? ვარდანს სვანთა ერისთავი ბატონო. ხო, ის ხო, ამ მოგიდე ხელი გასაქცევის ამბავში, ხო? არა, დააწნარდი თუ ის არის ვარდან სვანთა ერისთავია, ხო. ეგ ხო არის ხო ხელი? ხო, რაღაცა წამოვიდა აქეთ, ხო? ყველას ძირითადი მიაქინა ნაწილზე ძვიად. ახლა ომია, ომს თავისი კანონები აქვს. ვარდანს სვანთა ერისთავი მეფეო ბატონო. სად არის ჩვენი პატრონი? მეფეო! მიშგულადას მეფეო. შეხვედრა იქ. მიშგულადას ჩვენო პატრონი. გამოვიდა, ხო? მიშგულადესი ჩვენო პატრონო. სვანეთში ქუდოსანი აღარ დარჩა. ყველა შენს ბრძანებას ელოდება. აქვე დავაბანაკე მანგრისთან. ეხლა შეეცადე რომ ჩამოხვიდე, არა რას გეუბნები ამ ამას სვანური დაიწყო. ხო. იმიტომ რომ ეს ხუშ რაღაცა და ამას ახერხე. აი ნახე, რაღაცა და დაპატარავდი შენ. ხო. კიდე დაპატარავდი. ხო. ეხლა დაამირე ჩამო. ეს არ უყურებს იმას. ხო, არა, ხანდახან და ეს ამაზე იმაშო, ფეხს ზემოთ რა. აჰა. ანუ აპირებ ჩამოსვლას. არა, ხო. აპირებ წინ ჩამო. ხო. სვანეთში ქუდოსანი. ხო. აი მიშკულად ასინებდო. და ახედე ამას. გაუძიმეთ ამას. მიშკულად ასი ჩვენო პატრონო. სვანეთში ქუდოსანი აღარ დარჩა. ყველა შენს ბრძანებას ელოდება. 11 გრადუ ჯანზოლი. მიშკულად ასი მეფეო. კარგი, კარგი, ბუღი ნუ დააყენე. და როგორ იყოს, იცი რომ აი კაგო მისვლას ავიფიქრო რა. ერთი ხომ გავაკეთე რაღაცა, ხო? უთხარი. შენ ვინ ახლა? მე ვინ ახლა? აქ ხო ილეცვა. ამისკენ დავისვენე. ერთი ხო. ხო, დაგერე ჩამოსვლა? მიშკულად ასი მეფეო. რაღაცა გააკეთე ისეთი, ავარდა. მიშკულად ასი ჩვენო პატრონო. ვინ არის? სვანეთში ქუდოსანი აღარ დარჩა. არა, ვინ არის შემოწმე ესა? არა, ნახე როგორ არის? რო ჩანდის მაშინ შევაუბრებ. კაცო, არაფერს. ეს ხო, ვიშკულად ხარ, არა. ვინ ახარ შენ? არა, ვინ ახარ შენ? არაფერი, არა. ხო. კაი, კაი, კაი. ო. კარგი, კარგი, ბუღი ნუ დააყენე, ვარგან. ოღონდ აქ რაღაც ამბავი არის. ეს გასაგები ანუ ხო? ისა ვარ თქვენ. და აი რომ ჩამოვიდა ეს, ამ რო შენ უნდა უთხრა, თურმანიძე, ისა რა თქვენ, გააგზე რომ ეს აი უკვე რომ ჩამოვიდა, ამასთან საუბრის შემდეგ. მე გადმოწევს რომ ისევ ჯაპანა ამოვიდეს ამ. არა, ჩამოეცვა აღარ. ხო, ჩამოვიდა ისევ ზემო. მაინც ზემოთ ავიყვანე. ხო, და ყველა იჭი. ამას ხო ისტექია, ბუღი არ დააყენე. ხო, ბუღი ნუ დააყენე, კაკას ამაზე გა. ბუღი ნუ დააყენე, კაცო. მოდი, მოდი. თურმანიძე. თურმანიძე. აი. აჰა, ხო. ევის ფარ. მიშკულად ასი მეფე ბატონო. დაპირე ჩასვა ჯაპან? მიშკულად ასი ჩვენო პატრონო. დაპირე კიდე. სვანეთში ქუდოსანი აღარ დარჩა. ყველა თქვენს ბრძანებას ელოდება. მიშკულად ასი. ყველა თქვენს ბრძანებას ელოდება. მიშკულად ასი. თეთნეჯ გრაგუ ჯამზური. ჯინქრივლებს თქვენ ხარ მეფეო ბატონო. კარგი, კარგი, ბუღი ნუ დააყენე, ვარდან. თურმანიძე. ოღონდ მოიციო. ისა. განაწილება, აი იცი რა, თუ ყველაფერი კარგად იქნება. არ გექნება წინ აი აქ ზუსტად ეხლა როგორც ხედავთ, იქნება რუკა. ხვალ რა. ეს მეთქი? აი ცოტა დავამთავრე, აი ხო 5 წუთში მოვრჩევ. ვერ უმკურნალა რა, მე ამ წელის ბოლოს კარგად საუბრად მინდა და უკმაყოფილოა რა, ვერ შეკ ესე დაღლო. აჰა შენ ხმალიო, წადი შენ დედაცო. წავედი მე იქით. დავაი, მიდი. მეფეო, ახტა. მე და ხო. გამოაძო. მეფეო, ესე იგი ქართველები იქ ესე იგი ქართველები უნდა გავატარო. გაატარო უნდა, აბა რა. ო. და ბოლო ისე წერტილი. ესე იგი გავატარო. არა, იქ სულ ბოლოში, დასვლის წინა. ესე იგი გავატარო.